როგორ ხართ მეგობრებო? ხო ხართ ჯანზე? დილამშვიდობის. ჩვენთან დილა წვალი მაგალები დავინახე და ეგრევე ჩემ მანქანა გამახსენდა, მეთქი მოდი გადავიღოთ ერთი კაი ვიდეო. დილის 5 საათია თუ 6-ის ნახევარია დაახლოებით. ვართ აზზე არა ვარ, სადა ვარ? სიმართლე რომ გითხრათ. მინდი ვარ ყავალ მოვიყიდო. ხოდა მეთქი ჩავწერ მეთქი პატარა ვიდეოს. შეიძლება პატარა არც იყოს პრინციპში. რაღაცა კაი გემრიელ ვიდეოს ჩავწერ. ისეც რომ საყურებლად საინტერესო იქნება. ისეც მოგენატრათ ესეთი ვიდეოები. რაღაცა საინტერესო რაღაცებზეც ვილაპარაკებთ. -9 გრადუსია. შეიძლება ცოტა ნაკლები 8 იყოს, იმიტომ რომ დილას იყო 9. მაცებია დაქცეულია. ნავი კატერია ალბათ. ლამაზი დილა რა მიყვარს ის. დილით გამოსვლა ხოლმე ყავის ყიდვა. ხოდა ასეთი ლამაზად მოტივირებული გემრიელი დილა. ხალხი მუშაობს. ვაშ ხოშიანი დილა რა. მზის ამოსვლასაც შევხვდებით, იმიტომ რომ მოღრგული არ არის. ამიტომ გემრიელად ლამაზ პეიზაჟებს დავინახავთ რა. ხოდა პატარა ყავა მივწყოთ ახლა. Morning. აი ესეთი საყვალად რაღაცები იყიდება. ფაზაკლებები აქვს, ეს კაი რამეა. პოლიციას გაჩვენებს. ოღონდ ეს კაი ხარისხი არ არის. ნუ კაი ხარისხია, მაგრამ შორს არ აჩვენებს და თან წრიპინებს. ძალიან წრიპინებს, როცა იმაშვები რა ქვია. როცა ძველი ყავა ახალი გავიო. მოკლედ ცოტა მინუს რასერია დაახლოებით თანამედროვე ყინულს მოვდივართ აქ გავთავმჭუჭყიან იმაში რა ქვია და ვირჩევთ ყავას. ახლა ეს ცხელ ახალ ყავას გავუზადებს. აქედან შეგიძლიათ აარჩიოთ დასალევები. ეს არის ყინულს ამას მიაწვევთ და ყინული ჩამოდის. და რომელსაც გინდა იმას აარჩევ და მე ამას ვირჩევ ხოლმე. ან ამას ვირჩევ ხოლმე. გემრიელია ორივე. ეს არ ვიცი რაღაცა შეიცავს ისიც რომელიც მიღიზიანებს კუჭს. ამიტომ ზიროა ესაც დოქტორ პეპერ ეს ამერიკაში ძალიან ესე ვთქვათ ვართ ამერიკელებს. მაგრამ კუჭს აღიზიანებს რაღაცა მჟავა აქ ისეთი საშინელი ეთყობა რა. ხო. ნახევარგზაზე ვასტოპებთ ამას, რომ ნახევარი ახალი ყავა ჩაისხა. ეხლა კიდე ახლიდან ავირჩევ ყავას და ნახევარს კიდე ჩავასხავო, რომ ისეთი კონცენტრირებული ყავის გემოქონდეს. Morning. მანამდე კიდე ჩვენ წავიდეთ აქ, ნახოთ რამე პროტეინის ბარები. აი 2 ცალი $4. ეს ცუდი არ არის სხვათა შორის. 1, 2,
Ოცალი არის $16 ეს იაფია. ამას ვთლიანად ვიყიდით ჩვენთვის. იქ სალაროსთან ალბათ გადაღება არ შეიძლება მე ვფიქრობ. ეს დაახლოებით აქამდე გაივსო. და ამას გამოვიღებ და დავამატებთ ჩამოსასვლელ ბალანს. ახლობით აი ეს შემდეგ მოვდივართ აქ და აქ უკვე ვყრით აი ამ ყვითელ დამატებელს. ყვითელი დამატებელი ჩავყარე ერთი ხელით არ გამოვა, ამიტომ ორივე ხელით. აი ესე აურიეთ. კარგად. და ძალიან გემრიელია. Very delicious. Opa. ჩვენი კოფე. შემდეგ მოვდივართ ჩვენ მაკდონალდსში. აქ აჩვენებთ რა იყიდება მაკდონალდსში. ეს ვიყიდე. ყავაც ვიყიდე და ეს ვიყიდე. ეს მაგარი არის. ამას აქვს 20 გრამი ცილა, სუფთა ცილა. 20 გრამი, ეს ძალიან კაი რამეა. ეს არის წახემსები, ესე ვთქვა. კარგს რამე საჭმელს შეჭამ, მე შეიძლება დაამატო. ეს არის მაკდონალდსი. ეს არის start over, skip login. ანუ თუ იმით არა გაგაკეთებული და აქ როგორ არის 11 საათამდე დილის 11 საათამდე არის ესე ვთქვათ breakfast-ის morning-ი რა, აი breakfast-ის meals home style breakfast-ი. Короче, breakfast-ი არის აი ესეთი რაღაცები იყიდება breakfast-ის დროს. აი ესეთი რაღაცები იყიდება breakfast-ის დროს. ეს იგივე სენდვიჩის ვარიანტია, ოღონდ დილით ძალიან ცხიმიანია და რაღაც სხვანაირია უფრო რა. და მე კიდევ ყიდულობ ხოლმე ამათან აი ამას breakfast-ის დროს. თან ეს არის mac value, ანუ ერთ წელს რო ყიდულობ, მეორეს ყიდულობ ერთ ლარად, ესე თქვა. ერთ წალი აიღე ეს მაგალითად და მე ერთი ღირს 2.45. მეორეს ყიდულობ, თუ ორ წელს იღებ, მეორე გამოდის $1. და ამას ვიღებ ხოლმე, ამაში არის კვერცხი, ნახოთ რა არის. ნახოთ რა არის, change item. სად არის? მოკლედ, კვერცხი, ყველი, ხორცი და რაღაცა ბოსტნეულები. და აი ეგ არის ყველაზე მაგარი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბალანსირებულად ყველაფერია ერთმანეთში, ანუ ნახშირწყლებიც არის, ცილებიც არის, ცხიმებიც არის და ასე შემდეგ. ამას ვიღებ ხოლმე 6 წელს და 4 წელს თოხლავ ხოლმე 300 კალორია თითო. 1200 კალორია გამოდის და მე დღის განმავლობაში კიდე რაღაცას თოხლავ ხოლმე. კამერას ვერ ვაბრუნებ, იმიტომ რომ ვიცი რატო. არა ბრუნდება კამერა. აი ეს დილა, მეგობრებო, აი ეს მე ვარ იქ. ეს კაცი რაღაცებს ჩალიჩობს. მე კოფეს დავლებ ცოტა. ეს კარგია, კაია ძმაო რა, დილით ხოშიანი. ეს დიგემრიელი დილა რა. So man, How you doing? good. Good morning. Tired. Tired? Truck driver too? Yeah. Yeah. Where you coming from? I was here like since Friday. Yesterday. Yeah, Friday morning. So today. That's not bad. That's bad. I know you're supposed to get a load right away there. But Yeah, they couldn't find anything, you know. Where are you going to? They couldn't find anything. Like my dispatch, like didn't find anything Where's yet. it from? Where? Like, okay. Original? Uh-huh. Georgia. Oh, Georgia. I was from Toronto, Toronto? Canada.
That's good. So you work there or you work in the US? Like, Come all the time. I rather run the US and Canada. and they can find some loads from here? To go to Canada? Yeah. Lots of them going to Winnipeg. If you got a passport, Wow. a lot of loads. I'm working with a big company. I'm working with Bison. Ah, Bison is big company. They got yards all over fucking US. Oh. Except Texas. That's where I want to go. They don't have nothing there. Just drop yard. I get a lot of companies they know. I can drop and pick up another trailer loaded. Oh, okay. And a whole of Canada. You got over 25,000 trailers. Holy shit. So they said, like, last time when I met the guy was a driver from Canada, and he said, like, when they hauling some loads to US, they couldn't find anything. I mean, they couldn't pick up anything from here. If you get your passport, Passport, that a lot okay. of loads coming out of Winnipeg and BC and all those places. Ah, okay. Come to California, go to California to BC, or you can go through. You can go through to. You can go through. You wanna say 24 to Winnipeg. Oh, Like with 24 up north. gotcha. Yeah. Isan crossing. Yeah, it's a border there. Okay. Canadian and US border. Okay. Lots of roads coming out of there. And I don't want to go because of the fucking weather. Crazy. I went here, your truck is running. You can't turn off your truck. It's so fucking cold, it'll freeze up. You gotta let it run day and night. It's When minus. you're fueling up, you gotta let it run. Minus. Yeah, I know. It's Canada, man. I that's The loads crazy. out there, man. The loads are out there. What do you call flatbed? No, van. Yeah. There's a lot of loads coming out of there. If you're dispatched, you got a passport, you're good. Yeah, You got a passport, you're good. yeah. So you can cross. Ask a dispatcher, get a load from here. A lot of loads coming out of here going straight to Winnipeg. Ask a dispatcher. He'll tell you. And they pay like more, or They have it to can- pay you more because you're going up that way. That's Ask right. them. Okay. You have to ask them. You have to go where they're working, right? Yeah. This company, the Bison is so big. This guy is a third party. I'm getting paid by the percentage, and I'm an owner operator, and it's not working out for me. I told him that. Okay. When you do long, this will never go by percentage. Enjoy, my friend. Yeah. It was nice to talk to you. You too, man. What's your name? George. I'm Chris. Good, man. Nice to meet you. God We'll bless meet you, up man. on the road again. Okay. Thank you. დავედით. კანადელებსაც ველაპარაკეთ. დავედით. ცივაოდან კანადიდან ჩამოვედიო და კანადიდან რო ჩამოვედიო იქ წასვლა აღარ მინდაო, იმიტომ რომ მაგარი ყინავსო. ამიტომ შეგინაცვალე რა კარგია რა დილას ადრე მოვიდა იგი ნაზარდის სოსანი ძოწეულით ამოსილი ფირალ ბროლ ბადახშოსანი იცოდით ეგა ესეთი დილით სეზონის მე ჩემი თავი მგონია სეზონის გიჟი და აქ სეზონის გიჟები და დატასაობენ აც კაია. ხოდა ჩამოვედიო და იქ წასვლა აღარ მინდაო, ეხაში წავიდეო. ხოდა რაღაცები მელაპარაკა, გაიყინა წყალი. გაყინულა წყალიდო. არა -9, -10 თუ -8 არის, რა ვიცი. გაიყინებოდა, მაგრამ ჯანდაბას იზავდა. ძალიან კარგი. ესე მეგობრებო. დღეს
კარგია Volvo და კარგი ცხოვრება. და დღეს რაღაცებს გადავიღებ, მოკლედ დავამატებ ამ ვიდეოს რაღაცებს, მეგობრებო. ცოტა კარგი ვიდეო უნდა გავაკეთოთ. ისეთი რომ საყურებლად საინტერესო იყოს. რამდენი სხვადასხვანაირი ტრაილერები არიან და ზოგი ამ ტრაილერებს, ანუ ტრაკებს არ ცნობენ. აი მაგალითად, ვისაც კლასიკური ამერიკული muscle ტრაკები უყვართ. ესენი არიან იმათვის როგორც სათამაშო მანქანები. მაგრამ იმათ კი არ იციან, რომ მნიშვნელობა არ აქვს იმათ მანქანასა და ამ მანქანებს შორის დიდი განსხვავება კი არ არის. ძალიან დიდი განსხვავება კი არ არის. თან იმ მანქანებში დიდი ხმა არის. ერთი მინუსი ის აქვს. აი მანქანას არ ვიყიდი არასდროს. ეს არის მე რითიც მოძრაობ. Freightliner 2026 წლის. 2026 წლიანია მეგობრებო. 2026 ჯერ არ დამდგარა და უკვე 2026 წლისაა. არაფერი ნავაროტკა არ აქვს. 70-ზეა გაჩერებული, ანუ 70 მილი შეგილია იარო. მეტით ვერა და ვერც ხსნი, იმიტომ რომ გარანტიაზე გეუნებიან, რომ ვერ მოგიხსნითო რა. რატომღაც ვერ მოგიხსნით. იმიტომ რომ მე გარანტიას ეხსნება პასუხისგებლობა. აი ეს. იცოდით ეს? არ იცოდით. მეც არ ვიცოდი და მე რომ დავრეკე მეთქი, მოხსნა გვინდა მეთქი. ამისი ვერ მოგიხსნითო. და თავის თითით შეება ყოველ 2 წუთში ერთხელ. ეს არის ტრაილერი. მეგობრებო, ახალი ტრაილერი დაუტვირთავებთ გავარ 2 დღეა პარასკევიდან. ხო და აი ეს რაღაცა. ის $50. ნუ იცოდეთ რა მაინც. და რო გჭირდება, მაინც მაშინ ვერ პოულობ ხოლმე. ხა მაგას მე არ წავიღებ, სულ რო თავში მიტყვა, მაგრამ ეგეთ ტვიტს რო გიღებენ, უნდა უთხრა, არა მაქვს, მე კომპანიას უნდა უთხრა, რომ რა ვქნა. მე არა მაქვს ეგეთი რაღაცეები. ამიტომ იყიდეთ. და მექნება მზეც ამოდის 20 წუთია. შეგენაცვალე, კარგია რა, კარგია. აბა. და პატარავებს. ნახეთ. მეგობრებო, რა ხდება? ესეთი დილა გვაქვს რა. აბა ჩაგერთვებით კიდე. აჰა. მეორე დილა არის. დილის 5-6 საათია, არა, იქნება 7 საათი. მოვედით ერთ ადგილას, სადაც უნდა დავგვტვირთონ. ხოდა ახლა შევხედავთ რა ხდება აქ. ლამაზი ადგილია, ძალიან სუტყეებია. ესეთი ადგილებია. ესეთი ლამაზი ადგილებია. გავს რაღაცნაირად საქართველოს. ხოდა ასეთი განახებთ მდინარეს, ხა ჩავიხედე მდინარეში და თევზები დადიან. დადიანს იმიტომ ვიძახი, რომ თევზებს ხო რაღაცნაირი აღქმის უნარი აქვს. წყალში დადიან. ნახეთ რამდენი თევზია მეგობრებო. არ ვიცი ხედავთ თუ არა, მაგრამ თევზები სავსეა აქაურობა. ეს დიდი თევზები, ეს პატარა თევზები ლიფსტები არ არიან. რო წარმოიდგინოთ, ეს მდინარე არის 1, 2, 3, 4, 1 5 მეტრიანი მდინარეა. ანუ ეს 5 მეტრიანი მდინარეა და თევზები ეხლა გაქნენ მაინც და მაინც თო აგიზევით არიან.
ძალიან ბევრი თევზია, აი ძალიან. ეს თევზები არიან. თან პატარები არ არიან ნამდვილად, დიდი თევზები არიან. ხო და მიწაკწაკებს გული რა, რასაც ქვია. ესეთი ლამაზია აქაურობა. ამის თქმა. ხო და ესეთი ადგილებია რა, აი. ამერიკული ფერმა. ოღონდ ესე ეძახიან ამ ადგილს, თვითონ ფერმა. ეს ალბათ ტოტების გასუფთავებელი, ხეის ტოტების გასუფთავებელი. ეს ნამდვილად არ ვიცი რა არის. ესეთი რაღაცაა. თვალით არ მინახე არასდროს. რაღაცა მოწყობილობაა, გასათოხმი დასაბარი. არ ვიცი, ოღონდ ტრაქტორით ალბათ. ხო და აი ესე ტყვები, აქ თევზებით, აქ მოძრაობენ თევზები ახლა. არა ჩანს აქ, იმიტომ რომ რაღაცნაირი ეს არის, რა ქვია, ანარეკლია. ეს ძველი შედია. შედ ქვია ესე ინგლისურად. ქოხივით. აი ესე მეგობრებო რა, ხანდახან ესეთ მაგარ ადგილებშიც მოვდივართ ხოლმე, ლამაზია ძალიან. ხოდა აქ პატარა ტბა არის. ოკეი, დავედი გვეძახიან. ეხლა დავტვირთავთ ნაძვის ხეებს. პატარა ნაძვის ხეები დაიტვირთება. არა, პატარები არ პრინციპში მეტრანახევრიანი, არა 2 მეტრიანებია თო. ეს მეტრანახევრიანებია და 2 მეტრიანებია. საინტერესოა. მეირად შეეტევა ჩვენ ტრაილერი. დასაბავი რაღაცებია. უნდა შევალაგოთ. ეს განყოფილებაა ლამაზად. ესენი არალეგალები არიან ეს ბიჭები. ვიზიტავართ ჩამოსულები. პარლობა რა პირდაპირ. ესეთი ლამაზი ადგილებია მეგობრებო რა. მე პირადად ესეთი ადგილები მიყვარს ძალიან. მაშინ დარწმუნებული ვარ, აქ ამის გადაღება არ შეიძლება, მაგრამ სანამ უფროსობა დაადგებათ, მე გადავიდე. ეს წავა ახალი წლისთვის, აი ეს ცოცხალი ნაძვის ხეებია. უცნაურია და მოკლედ Wi-Fi დავაჭერინე, მჭირდებოდა. ეხლა წავალთ და აქ როგორ ტვირთავენ, განახებთ ჩემ მანქანას, მეგობრებო. სპეციალური ამწეკრანი ყავთ. არ ვიცი ჩანს თუ არა. ამწეკრანი კი არა. რა ქვია. დავდებენ მაღლა ადის და იქ კიდე ვიღაც ხდება და მოკლედ ესე ტვირთავენ ჩემ მანქანას. მაქვს 3 ჩამოცლა ნიუ-იორკში და ნიუ-ჯერსიში, 2 ცალი ნიუ-ჯერსიში, რაც საშინელებაა იმ პატარა შესაძრომ გამოსაძრომებში, მაგრამ ჩვენ რატო ვართ მაგრები, რომ გამოცდილება რო გვაქვს, ამიტომ რაღაცას ვიზავთ. ვაი, მათ ვისაც არა გამოცდილება და იქ შევაჟ საცოდავ ადგილებში. მართლა საცოდავი ადგილებია, იმიტომ რომ დიდი მანქანისთვის პატარა შესაძრომი როგორია? პატარა შესაძრომი ადგილები ისეთია რა. არასახარბიელოა, შეიძლება გაიჭერა და იქიდან ვეღარ გამოხვიდე კაი ხანი, სანამ პოლიცია არ მოვა და სანამ არ გადაკეტავს სიტუაციას და მოკლედ ასეთი ამბებია რა, მეგობრებო რა. ეს ბიჭი მეკითხებოდა ერთ-ერთი აქედან. რატო უყურებ მდინარეს? მეთქი თევზები დაცურავენ ბიჭო. რატო უყურებ, ხო არ გადავ. ვერიან აგე. აქ ქართული ხასიათი.
აი ესე მეგობრებო. ესეთი ამ ციკლანი ყავთ. რა ქვია ამას არც ვიცი რა. მოვედით პირველი ჩამოცლა გვაქვს ნიუ-ჯერსიში. და მექსიკელები მუშაობენ გლებივით. სულ გვაქვს 3 ჩამოცლა. ესეთი ბაღებია. ბაღები კი არ არის, გასაყიდი ისენია, რა ქვია, რაღაცეები. ჩვეულებრივად იმაშვებიან, რა ქვია, ყიდიან გამწვანებას, ესე ვთქვათ რა. ყვავილები რაღაცეები. და მექსიკელებს აქაური მექსიკელი, ამერიკელი მექსიკელი, რომელსაც აქ თავისი ბიზნესი უკვე ძალიან დიდი ხანია. და ეს რაღაცებს ყიდიან რა. ესაც მეორე ჩამოცლა მეგობრებო. მოვედით ისევ ნიუ-ჯერსიში ვარ. ახალ ბრუნსვიკში. ხო და ჩვენი მანქანა ესე მექსიკელები მუშაობენ, ეთყობა. იაფიანი მუშახელია რა, მაგიტო ამუშავებენ. ახალი წლის მუღამია აქ რაღაცა. აი რო იშლება მე ესეთი ხდება, ესეთი ლამაზია სხვადასხვის. ესეთი ლამაზი ნაძვის ხეები გამოდის. ის დაკეცილ მდგომარეობაში რო ალბათ არა ის, რა თქმა უნდა. ეს დაკეცილ მდგომარეობაში რო თვითად წაიო. ამერ ესე ლამაზად იშლება რა. ერთი ცალია ისეთი პატარა ღირს. Fraser Fear. I don't know. არ ვიცი რა შეავს Fraser Fear. 47 და 99 ღირს, ოღონდ პატარა. ამაზე პატარა. ეს არის მეტრა ნახევრიანი, არა, მეტრა, ჩემზე მაღალია რა, მეტრა 80 ვარ მე. 2 მეტრიანი შეიძლება იყოს. და ესეთი ლამაზებია, ფასები მაინტერესებს ამ მაღლების. აგი ფასებიც არის იქ, აგი ახლა განახებთ. აგი ფასები მეგობრებო. აი ფასები. Premium Fraser Fear. აზე არა ვარ ასნიშნავს Fraser Fear. Fraser Fear. აზე არა ვარ ასნიშნავს. არა, აი ეგეთი ფასები აქვს. ეს ალბათ საშუალო, მაღალი, დაბალი არ ვიცი. ესეთი ფასები აქვს მეგობრებო. ამერიკაში ცოცხალ ნაძვის ხეს მოურთავს. და აი ესენიც ხო უნდა იყიდო, რა ქვია, ლამაზი რაღაც ჩამოსაკიდებლები. ესენიც $100 ჩათვალე, ნორმალურები რო იყიდო, ესეთი ლამაზი რო გამოვიდეს. არაფერი არ დააკლდეს. კი გამოვა $200-იანი ხარ, $200 სულ რაღაც ერთი დღისთვის. აი ესე ღირს ალბათ, ამა თუ ვირთეთ, რა ვიცი. ლამაზია, არ არის ცუდი. ახალი წლის სულის ჩამდგმელია, ესე ვთქვათ რა. მეგობრებო, იგივე დღის დილა. იგივე დღე დაღამდა და გათენა. ეხლა არის 4-5 საათი ალბათ დაახლოებით. ჩვენთან ხინულია. აი ეს გემრიელი კარგი ხინული გვაქვს. დაყრილია მარილებით, ყველაფერიც, მაგრამ არის ეს არანაირი არაფერი ხალხი ველა დადის. რა თქმა უნდა. და მივდივართ ბაფალოში, ნიუ-იორკში, სადაც ყველაზე მაგრად ხინავს ამ დროს ამერიკაში. ეს არის
მოკლედ, მეგობრებო, ესეთი ვითარება გვაქვს. ცოტა ჩაკეტილი იყო გზები. აქ მანქანები გადმოყრილი იყო უკვე, ესე ვთქვათ. ეს არის 91 ვესტი, ანუ დასავლეთის 91 გზა. არა. 91-ის დასავლეთი გზა. მოდი ესე ვიტყვი. და ძალიან ნელა მოძრაობს ხალხი, ძალიან ნელა, ისე რომ გიწევს ესე იგი ნელ-ნელა გადასწრება, მაგრამ დანარჩენი გზა თავისუფალია, იმიტომ რომ მართლა ყინულია გარეთ და გემრიელად მივცურავთ, რაც მე ძალიან მომწონს. რა თქმა უნდა, სიფრთხილეს თავი არ სკივა, უნდა ვიყოთ ყოველთვის ფრთხილად, უნდა დავიჭიროთ დისტანცია დიდი, უნდა ვიცოდეთ რას ვაკეთებთ. გვაქვს რეკომენდაცია, პოლიცია გვაძლევს რეკომენდაციას აქ, რომ იარეთ ნელა. რა თქმა უნდა, ნელა დავდივართ. იმასთან შედარებით რა სიჩქარეც არის აქ. და აქედან გამომდინარე ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ სხვები არ დავაზარალოთ, კაი, ჩვენ ჯანდაბას სიტყვაზე. თუ ვინმე რაღაცა სისულელეს აკეთებს, ის ადამიანი, კაი, თავის პატრონია და ესე ვთქვათ, თავს იკლავს. ჩავთვალოთ ესეთ. მაგრამ სხვები სხვა უნდა დაზარალონ, ამიტომ ყოველთვის როცა ბევრი მანქანებია, ყოველთვის ვანელავებთ, ყოველთვის ვიჭერთ დისტანციას და ყოველთვის ჯანზე ვართ რა. ეს ადგილებში აუცილებელია მოკლედ უნდა იყოს დატვირთული, იყოს ესე იგი ჩამოკიდებული მანიშნებლები, რომ დაუტვირთავი ტრაილერების მოძრაობა არ შეიძლება. 91 გზაზე იყო და 90 გზაზე, ანუ პენსილვანიის გზა 91 და გადმოსული ნიუ-იორკის გზაზე 91-ზე. და მოკლედ გვეუბნებიან, რომ დაუტვირთავი მოძრაობა არ შეიძლებაო. მაგრამ თუ მაგალითად სუბუქი წონა მიდევს, როგორც ახლა მე სუბუქი წონა მიდევს, შემიძლია თუ არა მოძრაობა. როგორც წესი, კი. იმიტომ რომ ჯერ ერთი ვალდებულება გაქვს, რომ მიიტანო. მერე მეორე არავინ არ გიზომავს წონას, რა წონა მიდევს. თავარია დატვირთული ხარ, ანუ წესებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს წესები, რომ დაუტვირთავი მოძრაობა არ შეიძლება, ჩვენზე უკვე აღარ მოქმედებს. აქედან გამომდინარე, ესე მივდივართ რა. წესებს ვიცავთ, ხო, 91 გზაზე თუ მე მიყურებს ამერიკიდან, არ ვიცი, 91 გზაზე პენსილვანიაში არის ასაწონი კაჩ ვეით სტეიშენი ქვია რა. სადაც ტრაილერებს წონიან. პოლიციის ვეით სტეიშენი. და იმ ასაწონ ადგილზე, რომ შედიხარ, უნდა წაიკითხო მარჯვნივ, აწერია ჩართე ესე იგი ავარიულები და ჩართე შუქები. ხო. და ეხა მე რო გამოვიარე, სხვათა შორის პირველად ვიყავი მან შესული, ანუ მაგზაზე ბევრჯერ ყოფილვარ, მაგრამ არაზოს არ ყოფილა ღია და ეხლა იყო ღია და რო შევედი, გამიკვირდა კიდეც ეგეთი რაღაცა, არც ერთ ასაწონ ადგილზე არ შემხვედრია სხვათა შორის. ხო და ბევრი გააჩერეს, იმიტომ რომ არ ქონდა ჩართული ავარიულები და არც შუქები. და ბევრმა კითხვა არ იცის ესე ვთქვათ რა, განა ცუდია ეს, ცუდი კი არა, განა სასირცხვილოა ეს, უბრალოდ არ იცის რა ეხა რაკნას. ხო და რეალურად დააჯარიმეს, იმიტომ რომ წესებს არ იცავენ. ანუ წესია რომ ჩართო ავარიული და ჩართო შუქები. ხო. ანუ აწერია on
headlights და on flashers. აი ესე აწერია ზუსტად ერთ-ერთში. აქ დისტანციას ვიჭერთ ყოველთვის, მეგობრებო. და უშვებთ წინ ხედავთ რომ არის ნიშანი რომ უნდა გადავიდეს ყველა მარცხნივ. ვაჩვენებთ ამ ბიჭს რომ გადმოვიდეს მარცხნივ, მაგრამ არ გადმოდის. რატომღაც გადმო ბიჭო გადმო. ხო და ესე საქმეები მეგობრებო. ეხლა ჩემ ტელეფონზე ვიწერ wide angle როქვია wide angle ანუ გაფართოებული გადაღებით იმედია რომ ამ ყველაფერს ერთმანეთს გადავაბავ ყველა ვიდეოს ზოგი გაფართოებული კუთხით არის ზოგი ჩვეულებრივით იმედია გადავაბავ ერთმანეთზე თუ არა და ცალ-ცალკე დავდებით ჩვენი რამის ხო ესეთი ამბებია მეგობრებო ამ ვიდეოს დავდებ ალბათ დღეს ამ სამუშაოს რო დავამთავრებ და ბარემ აქვე ვიტყვი თუ ვინმე მიყურებთ ბრუკლინიდან ახალგაზრდა ბიჭი ჩამოდის საქართველოდან green card-ით და გვინდა ოთახი მოკლედ გაცხელდა ჩემი ტელეფონი და გამოითო. მოკლედ ახალგაზრდა ბიჭი ჩამოდის საქართველოდან, თუ ვინმე მიყურებთ ბრუკლინიდან და გვინდა ვიქირავთ რამე ოთახიან ბინა. ესე ვთქვათ კორპუსში ალბათ ხო, ხა ნიუ-იორკში. ოღონდ სადღაც ბრუკლინში რა, რომ იაფიც იყოს და ხელმისაწვდომიც დაგიწერთ ჩემ Instagrams აქ და შემეხმიანეთ თუ ვინმეს შეგეძლებათ, თუ ვინმეს გაქვთ ან თუ ვინმე მიცით რომ ქირავდება 10 რიცხვისთვის 10 დეკემბერს იქნება უკვე ამერიკაში. და დავეხმაროთ ბიჭს, ახალგაზრდა ბიჭია, სუფთა წესიერი, ნორმალური ჯიგარი, გული და სული. დავეხმაროთ და მოკლედ ერთი მეორეს გულგვერდში დავუდგეთ ამის თქმამიდა რა თუ ვინმე იქნებით ვინც უყურებთ ამას ამ ვიდეოს ბრუკლინიდან დაბლა დავწერთ ჩემს მონაცემებს მოკლედ და შემეხმიანეთ კარგი იქნება ხო და მოკლედ გზებს ასუფთავებენ მეგობრებო, მაგრამ აქეთ ჯერჯერობით არ არის არაფერი გასუფთავებული. აქ რო იყოს ახლა შავი ყინული, აი ისეთი შავი ყინული რო ანუ ზედრო საბურავი იდგეს და არ დაიჭიროს საბურავმა თავის თავი, ხო? აქ ვერავინ ვერ იმის. ანუ ის კი იმას კი არ ვიძახი რომ ძალიან მაგარი ვარ რა, ესეთ ყინულია ახლა შავი ყინული და ვერავინ ვერ იმის. შანსი არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ სამართავი ესე ვთქვათ, მოჭიდება არ ექნება. სამართავი მოჭიდება, აი ეს ელემენტარული სამართავი მოჭიდება, რომელიც ჭირდება, რომ მისცე უბრალოდ მიმართულება საბურავს. თორე ისე სიტყვაზე ახლა რომ დავამუხრჭო აქ, ხო? გააჩერებს, მანქანა გააჩერებს და მომასრიალებს უეჭველი, აი დაახლოებით ვისრიალებ ალბათ 1-200-300 მეტრი, როგორც არაფერი. ყველა ვარიანტში. და ანუ თლად ისე არ არის რომ ანუ სუყინულია ესე ვთქვათ დაყრილია მარილი დაყრილია ქვამარილი ქვები პატარა კენჭებიც არის და აქ იმიტოს არის კარგი დაჭერა დისტანციის რომ სიტყვაზე შენ წინ მანქანა რომ მიდიოდეს იმას შეუძლია რომ შენი საქარე მინა გატეხოს ამიტომ კარგია რომ დისტანცია დავიჭიროთ ყოველთვის მეგობრებო ჩვენ გადავიდეთ ის ადგილას სადაც ხვები არ დადიან უკან არ გააფრქვევს ბევრ ესე ვთქვათ tolls იმიტომ რომ დატკეპნილია უკვე შერეული თოვლია ესე ვთქვათ არის
ქვიანი თოვლი რა. ესაც ზოლია, ეხლა სადაც ჩვენ მივდივართ, ესაც ზოლია ფაქტიურად. მაგრამ აქ არავინ არ დადის, იმიტომ რომ ეშინეთ არ მოცულობენ, არ არიან მიჩვეულები ესე. და მე რო უკვე ვიცი. თავს როგორ ვიქებ? მაგარი ვარ, ჩემი კაი, რა როგორ მარიაჟობ. მე რო ვიცი, იმიტომ დავდივარ. არავის არ გიჩევთ. რეკომენდაციისთვის არ ვაკეთებ ამას, უბრალოდ ვამარიაჟებ ჩემს სიარულს. on თხილად ვარ მეგობრებო, არაფერი ზედმეტი. ანუ არანაირად თავხედურად არ ვიქცევი, რაღაცა გაუთვალისწინებელ სისულელეს არ ვაკეთებ, ყველაფერს რასაც ვაკეთებ, მოკლედ შესრულებულია პროფესიონალის ჩარევით. ესე რომ ყველაფერი ვაკონტროლებ სიტუაციას. ხო. მოკლედ აი ესეთი ამბები გვაქვს მეგობრებო, მივდივართ. ესე იგი ისევ გვიდევს ტრეილერში გვიდევს ახალი წლის ხეები. და მისაპანი გვაქვს 3 ჩამოსვლა მქონდა გუშინ. მესამე იყო უკვე დღეს, 2 ცალი ჩამოვცალეთ გუშინ და 1 ცალი დღეს გვაქვს ჩამოსაცლელი 9 საათზე. იქ ვიქნებით ცოტათი გვიან 10-15 წუთზე, მაგრამ რახან თოვლია და ყინვაა. შეგვიძლია როცა გვინდა მაშინ მივიდეთ 4 საათამდე. და მე იქ ვიქნები 10-15 წუთზე ყველა ვარიანტში, მაქსიმუმ 10-20 წუთზე. გზა როგორ გაგუშვებს, უბრალოდ ხალხი როგორ გაგუშვებს, თორემ ჩვეულებრივად მივდივარ ხა მე 60, რა ვიცი. აქ წესით 65-ია. ამიტომ ყველაფერი ხოშიანად მიდის. კაია ვოლო, კაია. ხა ჩაუარე ვოლოს და ლამაზად გამოიყურებოდა რა. Freightliner-ი ვერ კაჩავს მაინც და მაინც სიძლიერით. იგივე კუბატურა Freightliner-ი უთმობს Volvo-ს, იგივე კუბატურა. ანუ თუ აქ მაგალითად Volvo-ს რამდენ ვიძახი რა, ტვინი წავიღე რა. თუ აქ Volvo-ს 455 ცხენის ზალა და თუ აქვს Freightliner-ს იგივე ცხენის ზალები, Volvo ჯობნის სიძლიერით. რატომღაც ესეა. რატოა ესე? არავინ არ იცის. აი დაღმართზე მეგობრებო, ეხლა ხმარობ engine brakes, ანუ მოტორის მუხრუჭს. ძალიან ბევრი მწერს იმასთან დაკავშირებით, რომ ყინვაში, ანუ ყინულზე მოკლედ კიდე გაცხელა და კიდე გაიჩა. მოკლედ ბევრი მწერს იმასთან დაკავშირებით, რომ ყინულზე და მოწვიმულზე, სველ საფარზე არ შეიძლება თუ არა მუხრუჭის ან engine brake-ის ძრავის მუხრუჭის გამოყენება, ქართულად ვილაპარაკოთ. შეიძლება, ყველაფერი შეიძლება, უნდა დააკვირდე სიტუაციას, როგორ მიდიხარ, სად მიდიხარ, რას გაძლევს გზა, რამდენად მოცურებადია, რამდენად დაქანებაა, ყველაფერს უნდა დააკვირდე და უნდა დაამუხრუჭო მაგის გათვალისწინებით. ანუ უნდა გათვალო შენ თვითონ, ანუ შენ ყველა ვარი, ეხლა მე მაგალითად ჩვეულებრივად ხმარობ დაღმართზე engine brakes. ჩვეულებრივად ხმარობ მუხრუჭს. უბრალოდ ვაკვირდები ყველაფერს. როცა საჭიროა, მაშინ არ ხმარობ, რა თქმა უნდა, მოსახვევში მაგალითად ჩემმა მტერმა დაადგას იმას რა ქვია, რა გინდა მუხრუჭს და გინდა engine brakes. ორივე ერთი და იგივე იქნება, მოგაცურებს, გადაგაგდოს. მაგრამ დაღმართზე ჩვეულებრივად რო ხედავ, რომ ჩვეულებრივი ყინულია, ისეთი არაფერი. ხოშიანად შეგიძლია დაადგა მუხრუჭს და ჩვეულებრივად შეანელავებ.
ან შეგიძლია დაადგა ჩარტ უბრალოდ გადაიწიეთ რა თუ შეიძლება რომ მანერვიულებთ რა ბიჭო რა და შეგიძლია და ჩარტო ძრავის მუხრუჭი და ჩვეულებრივად დაამუხრუჭო. აი ესე მეგობრებო. ძალიან ადვილია. პირველ საფეხურზე ჩართავთ, პირველ საფეხურზე ძრავის მუხრუჭს. მესუ ჩართული მაქვს პირველ საფეხურზე, სიტყვაზე და აი ესეთ მომენტებში, როცა ესე წინ გიდგას მანქანა, რომელიც არც იქით არის და არც აქეთ და არც არაფერს არ შვება, ნერვების მომშლელია ძალიან, იმიტომ რომ აზზე არ არის ასაკეთებს. მაინც გაქვს engine brake ესე ვთქვათ, ჩართული რომ დაამუხრუჭოს, შენს დაამუხრუჭო ნორმალურად. იმიტომ რომ სიტყვაზე რომ engine brake რო ჩართული არ გქონდეს, მაგალითად და იმან დაამუხრუჭოს, შენ რო სანამ ჩართავ engine brakes, ანუ რო ჩართავ engine brakes, ეს ამოისუნთქებს, ჰაერს ჩაისუნთქავს, გადართავს წინა სიჩქარეში და მერე დაამუხრუჭებს. ანუ მერე გაძლევს იმ ენერგიას, იმ ინერციას დამუხრუჭებისას. ამიტომ როცა ჩართული გაქვს უკვე, როგორც კი აუშვებ გაზის პედალს, ჩვეულებრივად უკვე წინა სიჩქარეში გაგდებს და უკვე შეგიძლია ნორმალურად დაამუხრუჭო, ვისაც ესმის, რას ვიძახი, გაიგებს, ანუ როგორ მუშაობს ეს engine brake რა, მაგას გულისხმობ. ამას რამენაირად უნდა გადაუსწრო, თორე ძალიან ნელა მიდის. ჩემთვის თორე თავისთვის ალბათ ყველაზე safe zone, safe speed zone-ში რა, ესე ვთქვათ. უსაფრთხო სიჩქარის ზონაში. აი ესე მეგობრებო. გათენდა ჩვენთან თოვს გემრიელად. ეხლა ვარ როჩესტერში. როჩესტერი არის ნიუ-იორკში. ერთ-ერთი დიდი ქალაქია ალბანის შემდეგ. ხუმრობ განამარხა. არ ვიცი, შეიძლება არ იყიდეც, არ ვიცი. ხო და როჩესტერის გავდივარ. აქვე კვეთს 390 გზა, რომელიც მიდის, ესე ვთქვათ, სამხრეთით. არა, ვერ გადაუსწრებ რა. არ მასწრებინებს ვირიშვილი. რატომღაც სამხრეთით მიდის და მე მგონი. ეხლა მე მივდივარ დასავლეთით. ეს არის დასავლეთი. 390 გზა ყოფს, ანუ მარცხენა მხარეს, ხო, სამხრეთით მიდის. ანუ 390 სამხრეთით მიდის, ეხლა გადავკვეთავთ იმ გზასაც. და აქ ეს არის upstate New York-ი. New York-ია, ეს არის New York-ი, მეგობრებო. ეს არის შტატი New York-ი, upstate New York-ი, სადაც მიწები ღირს კაპიკები. აი, დაგუგლეთ Zillow ნახეთ, Zillow ესეთი საიტია. და მიეცით Zillow-ში მიეცით ფასი $50,000-მდე. და მიწებს ნახავთ, გაგიჟდებით რა. ისეთი იაფი მიწებია აქ. მოკლედ სიტყვაზე $10,000 შეგიძლიათ იყიდოთ 2 გექტარი. დაახლოებით 5 აკრი. ეს ცუდია? 10,000 ამერიკაში $10,000 2 გექტარის ყიდვა? არ არის ცუდი. შეგიძლიათ ტყის space იყიდო. ტყის space. ამან twin-ი წაიღო დედას ფიცავა რა. ნერვები მეშლება უკვე რა. ბიჭო, გადამატარე, უნდა გაიარო რამენაირად შენი. არც თვითონ მიდის და არც სხვას უშვებს რა. Can you move from the left lane, man? დავანახე ხა ჩემი რაცია. ხო და აი ესეთი ამბებია მეგობრებო. შეგიძლიათ დაგუგლოთ upstate New York-ი რა არის და upstate New York-ი ქართულად upstate-ი სიტყვა არ ვიცი ზუსტად. მაღლითა მხარე? მაღლითა ზედა მხარე? არ ვიცი. მაგრამ აი New York-ია, მოკლედ upstate-ი და ყველაფერი, ანუ მიწების ამბავში იაფია.
იმასთან შედარებით, რაც არის ქვედა მხარეს, სადაც მანჰეტენია და ბრუკლინებია და Queensები და Bronxები. აი ესე მეგობრებო. Tell them they have to be put on these pins. I know. Oh yeah, okay. But I didn't know how you drill that, so Oh, yeah. now I see that. So. Yeah, we have a couple of these. მეგობრებო, როგორია? ეს არის მესამე ჩამოცვა. ხვრელს უკეთებენ, რომ მე დადგან იმაზე რა თქმა უნდა, დასადგამზე. Oh yeah. Pneumatic one. Of all this technology, we got one more. We got the poor people's rights. ესეთი ადგილია, მეგობრებო. ვართ ბუფალოში, ანუ ბაფალოში, ინგლისურად არის ბაფალო. და ბოლო ჩამოცლა მაქვს, ანუ მესამე ჩამოცლა მაქვს, რომელიც რეალურად ადგილია. Hello, Michael. How are you, buddy? ადგილი იყო უფროსად. მე მეგონა სადღაც ჩაკეტილი იქნებოდა, მაგრამ ნორმალურად მოვახციე რა. ეხლა მოკლედ დავიტვირთე მეგობრებო და განახებთ რამდონის წვრილ ხიდში გამოვძვერი. ეს არის უწვრილესი ხიდი, რომელშიც არც ერთი ტრაილერის ზომა არ ეტევა, ესე ვთქვათ. ესეთი დიდი ტრაილერების არც ერთი ზომა არ ეტევა. ამიტომ ეხლა ნახეთ რა ხდება აქ და ვინც იცის ეს ამბავი. გულისხმობ ვინც იცის ზომები, თვითონ ამ ტრაკის და ტრაილერის ზომები. შეიძლება თვალები აუვიდეს თავზე, ზევით ამ მხარეს. ხო და ეს ისეთი ადგილია, სადაც არავინ არ შემოვა. მაგარ ბაზიაზეც კი ალბათ. მოკლედ, თუ შევხედავთ მარჯვნივ რა ზომაა ეს? ეს არის 13. ჩვენი მანქანა არის 13 და 6. და აი ამ ხიდის ქვეშ უნდა გავძრო ახლა მე, აი. ვაიმე. გავწვერიტო. ეს კიდე არაფერი. ეს კიდე არაფერი. ეხლა უნდა გავძვრე 12 და 11, 12 ფიტი, 11 ინჩი. ხო შეიძლება რომ გულმა დაგარტყავს. აუ ჩემიკაი, ხო შეიძლება აი აქ რომ გულმა დაგარტყავს გაფიცებ რა. ეს 13 და 2-ია. Roberto, ჩემო. მოკლედ აქ ნახევარი სიცოცხლე დავლია, ესე ვთქვათ, იმის და მიუხედავად რომ ვიცოდი, რომ აქ შეცდომით იყო ეს ესე ვთქვათ ნიშნები რა. შეცდომით იყო ნიშნები მითითებული. იმიტომ რომ გადავრეკე ყველგან სადაც შეიძლებოდა რა, იმიტომ რომ აქ GPS-ზე რო დავხედე, იქ სადაც ვიტვირთებოდი, იქ ჩვეულებრივად ქონდათ ანუ ზევიდან რო დახედავ ამ GPS ჩანს ყველაფერი რა, იქ სადაც იტვირთები, ანუ დგას თუ არა ტრაილერი, დგას თუ არა ტრაკი, ამე დგას თუ არა და არის თუ არა ამე დასაყენებელი ადგილები. ყველგან არა, მაგრამ 90-15% შემთხვევაში დგას, ჩანს უბრალოდ. ხო და დავინახე რომ იქ არის ტრაილერები, სადაც ვიტვირთებოდი. მე გადავრეკე იმათ არ მიპასუხეს, მეორედ გადავრეკე, მე ცენტრალურ ოფისში დავრეკე, იმიტომ რომ მქონდა ესე ვთქვათ დატვირთვა მაგათთან. რანაირად უნდა შემოვიდე მეთქი და შეგიძლიაო პოლიციაში დარეკო და გაარკვიო, მაგრამ ჩვენ გეუბნებითო რომ ეგენიო არასწორად არის მითითებულიო.
ხიდებზე არასწორი ზომებია მითითებულიო. დავრეკე პოლიციაში. და ვეუბნები მეთქი Central Avenue-ზე მეთქი ტრაკით მინდა მეთქი რომ შევიდე. ხო და რამდენად შესაძლებელია მეთქი ხო და მითხრეს რომ დაშვებულია 13 და 6 ზომის ტრაკიო რა და ტრაილერიო შესვლა ანუ დაშვებულია უპრობლემოდ. ეხლა ვარ ფაქტიურად ეს ქალაქი არის ძალიან ახლოს კანადის საზღვართან. ანუ აი მარჯვნივ რო გადაუხვი ეხლა ფაქტიურად კანადის საზღვარს მივადგები რა. ხო და გეუნებით სანამ მან ჩავედი სანამ აქ ხიდებში გავძვერი ერთი სიცოცხლე დავლიე ესე ვთქვათ რა. იქ რომ მივედი აკანკალებული მივედი ხო ვიცოდი რა ანუ ზეპირად ვიცოდი პოლიციამ დამიდასტურა ეს ყველაფერი ხო მაგრამ რომ ხედავ რომ ზომა აწერია то სამივე ხიც აწერია არასწორი ზომა მაგრამ აწერია ხო მოკლედ გეუბნებით მე ეს არ მინერვიულია ავი თან ზუსტად რო ვიცი აი 100%-იანი რომ შემიძლია გავია და ამ დროს ესე მივედი აკანკა მაინც რა არის რა მოკლედ მეგობრებო ეს ახალი ტვირთი ავიღე ბუფალოდან ესე თქვათ მეგობრებო ნიუ-იორკია ეს და მივდივარ ჩრდილოეთ კაროლინაში ჩამოსაცლელად. ალბათ ამ ვიდეოს ახლა დავამთავრებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოვა და ტვინის ბურღი იქნება ამ ვიდეოს მთლიანად ყურება. ვისაც გაგიხარდებათ უყურეთ. არ გაგიხარდებათ არ უყუროთ. აბა ჯანზე იყავით, მაგრად იყავით, დალოცვილები გატაროთ უფალმა ყველა გზაზე.